რაღაც უცნაურობა მოყვა, ეს არ ვიცი ოღონდ რა. ო! აი, წაიკითხე. ბატონო. აკორეულ. აა, ეს იქნება რაღაცა ალბათ. აა, ხელი. ესე? აა, კი ბატონო. მოდი ახლა მე ამას ავაწყობ. ანუ აი ესეთი რამ ხო, ტაობაოდან არის ეს ნაყიდი. თან რაღაც მაგრა იაფად, მგონი 17 ლარი თუ რაღაც აყიდა. მოკლედ ეხლა გამოვიყენებ ამას. ბატონო დავით, რა დღეში? შიგნით რაღაცა არის. ა? მაგნიტი ბოლტები რა თუნდოდა? რავი, არ ინინება. მოკლედ ეხლა ამას ავაწყობ და მერე აწყობილს გაჩვენებთ რა გამოვა რა. მანო გათიშე. მოკლედ ეს ავაწყე. ოღონდ ზუსტად დარწმუნებული ვარ, რომ სახლში უნდა გააკეთო რაღაცა დოკუმენტური ფილმი ვნახე რაღაცა რესტორანში ცხედან რა და მოდი ეხლა მე რახან ნახშირი მაქვს აქ ცოტა ღუმელში. გამოვიტენ და წესით მაგისთვის. ო რა რო ხო თან ჰაერის ისიც აქვს რა გამიალო. ეს. ეხლა არ ვიცი ეგ ბევრი უნდა ცოტა უნდა ამ კორეელებისა მე ვერაფერი ვერ გამიგია. მგონი ეყოფა რა. აა ბატონო ვანო. ეყოფა. კორეელებს თვალები ხო აქვს? რა? თვალები. თვალები. თვალები რა? აქვთ. არა, შვილო, ეგ ხო სულ ყველა ბრმები არის აბსოლუტურად. ეგ რა შეკითხვას მაძლევ? მე მგონი რომ ეს გაცხელდება და მაგიდას გაგვიფუჭებს რა, რაღაცა დაუდოთ. არა. ეს არ გაცხელდება ვითომ? არა. კორეულია ეს. შენ კორეელებს ეგრე ნუ დასცინი ხარ, იმიტომ ხო და კორეელები არიან და ჭკვიანები რო არიან.